მესამე ნაწილში ვისაუბრებთ პოლიტიკის ძირითად მიზნებზე და ნახავთ თუ რა ძირითად რა განსხვავებებია იმ წარმოდგენებში, რასაც ძირითადი იდეოლოგიები ამ მიზნებთან მიმართებაში გვეუბნება. ერთი როგორც ამ მიზნების პრიორიტეტზე, ასევე საშუალებებზე, რაც ამ მიზნების გამოყენების დროს უნდა რასაც მიზნების გამოყენების დროს უნდა მივმართოთ. სახელმწიფო, ანუ წესრიგის უზრუნველყოფა. ლიბერალების ხედვით სახელმწიფო ეს არის აუცილებელი ბოროტება. ჩვენ მას ვერ გავექცევით, ძალიანაც რო გვინდოდეს, იმდენად რამდენადაც წესრიგის ანუ უსაფრთხოების უზრუნველყოფა შეუძლებელია სხვაგვარად, იმიტომ გვჭირდება ღამის გუშაგი, უხილავი ხელი, რომელიც მოაწესრიგებს განსაკუთრებულად სწორედ უსაფრთხოების საკითხს, არ მისცემს საზოგადოების წევრებს საშუალებას, რომ ერთმანეთს გაუსწორდნენ და მარტივად რომ ვთქვათ, მხოლოდ სახელმწიფოს პირობებში შეგვეძლება 7 ძილი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი ვითარება იქნება ყველას წინააღმდეგ ჰობსიანური დილემა და აი აქ სახელმწიფოს როლი გარდაუვალია. კლასიკური ლიბერალიზმის მიხედვით როგორც ვთქვით, ეს დახასიათება არსებობს სახელმწიფოსი, თანამედროვე ლიბერალები კი სახელმწიფოს უფრო პოზიტიურ სურათს ვთავაზობენ, განსხვავებით ამ კლასიკურის მიერ მოწოდებული ნეგატიური სურათისაგან და ამბობენ, რომ სახელმწიფოს აქვს ასევე პოზიტიური ფუნქცია, მან არა მხოლოდ უნდა, ანუ თუ პოზიტიური თუ ნეგატიური ფუნქციით მან რაღაცები არ უნდა დაუშვას, პოზიტიური ფუნქციით რაღაცები უნდა შექმნას კიდეც, რომ საზოგადოების იგივე წესრიგის და სტაბილურობის განხორციელება უზრუნველყოს. კონსერვატორების მიხედვით, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ თავისთავად ახლოს დგას კლასიკურ ლიბერალისთან, გარდაუვალია რომ სახელმწიფო ასე ვთქვათ სახელმწიფოზე უარი ვთქვათ, სახელმწიფო თავისთავად ღირებული ელემენტია, სახელმწიფო ასახავს და აირეკლავს იმ თანასწორობას ძალაუფლების კუთხით, რომელიც არსებობს საზოგადოებაში და გამომდინარე აქედან ძლიერი სახელმწიფო არის ან არ იკლი ძლიერი საზოგადოებისა და ის ტრადიციების მრავალწლოვანი თუ საუკუნოვანი ინსტიტუტები, რომლებიც დროთა განმავლობაში ყალიბდებოდა ამა თუ იმ ქვეყანაში, აუცილებლად უნდა შენარჩუნდეს და თუ რაღაცა ცვლილებები მოხდება, უნდა მოხდეს მხოლოდ თანდათანობით. სოციალ-დემოკრატიისათვის სახელმწიფო თავისთავად საზოგადოს სიკეთეა, იგი მნიშვნელოვანი ბერკეტია და ამიტომ სახელმწიფოს აუცილებლად უნდა მიეცეს გარკვეული პრიორიტეტი, მათ შორის თუ საჭირო იქნება ინდივიდუალურ თავისუფლებასთან მიმართებაში, ოღონდ განსხვავებით მაგალითად სოციალისტი კომუნისტებისგან, მაინც საპირწონე, ანუ ასე ვთქვათ, სასწორი გადახრილი არის ინდივიდუალური თავისუფლებისკენ. რაც შეეხება სოციალისტების, რადიკალურ სოციალიზმის შეიძლება დავარქვათ ამას თუ კომუნისტები, მათთვის სახელმწიფო დაკავშირებულია ის არის მიზანი, ის არის საშუალება, ის გაქრება დროთა განმავლობაში, როდესაც საზოგადოება ისეთი გახდება, როგორც იყო პირველ ყოფილ მდგომარეობაში, ანუ კლასის გარეშე, მაგრამ ამ ეტაპზე სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვანია ფუნქცია აქვს და ის უნდა შენარჩუნებული იქნეს და პირიქით გამოყენებული ძალიან ეფექტურად. და აქ ისინი უკვე მოდიან სწორედ ფაშისტებთან თუ ფაშისტური იდეოლოგიასთან, რომელთვისაც სახელმწიფოს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია აკისრია, იგი არის გარკვეული ის თავად არის ერი, ის თავად არის რასა, ეს არის ჭურჭელი, რომელშიც ის დუღაბდება და იზრდება თავად ერი. მოდით ახლა შევხედოთ, როგორ უყურებენ სხვადასხვა იგივე იდეოლოგიები თავისუფლების ღირებულებას, მიზანს საჯარო პოლიტიკისა. ლიბერალებისთვის პიროვნული თავისუფლება არის ამოსავალი წერტილი. თავისთავად როდესაც კლასიკური ლიბერალები საუბრობენ სახელმწიფოს შემოტანაზე როგორც აუცილებელ ბოროტებაზე, ისინი ამას აკეთებენ სწორედ ამ თავისუფლების უზრუნველყოფა წინააღმდეგ შემთხვევაში ქაოსი თანთქავდა თავისუფლების ღირებულებას, თავისუფლების მიზანი ქაოსში ვერ იქნება მიღწეული, ამიტომ საჭიროა ამისთვის მინიმალური წესრიგი, რათა სწორედ ეს თავისუფლების იდეა განხორციელდეს. მაგრამ თავისთავად ეს თავისუფლების იდეა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ნებისმიერი სხვა რამ. კლასიკური თანამედროვე გაგებით, რომელიც თქვათ სოციალურ დემოკრატიასთან
უფრო ახლოა ამბობს რომ პოზიტიური თავისუფლება, ეს პოზიტიური თავისუფლებაა განსახორციელებელი, ანუ არ მხოლოდ ნეგატიური იმ კუთხით რომ ადამიანი თავისუფალია, რომ ადამიანის ფორმალური თანასწორობა უზრუნველყოფილი, არამედ პირიქით თავისუფლებაში უნდა ჩაიდოს შინაარსი, რომ თავისუფლება ადამიანმა უნდა ისარგებლოს, ანუ ადამიანმა უნდა შეძლოს ამ თავისუფლების სიკეთის განხორციელება და ის არ უნდა დაიჩაგროს თქვათ იმ განსხვავებით, რომელიც არსებობს ფორმალურ და რეალურ სტატუსებს შორის. კონსერვატორებისთვის თავისუფლება არ არსებობს პასუხისმგებლობის გარეშე, მათთვის მაგალითად რომ სხვაგვარად რომ თქვათ ბატონსა და მას შორის ურთიერთობა, ბატონსა და გლეხს შორის ურთიერთობა, ეს არის პასუხისმგებლობაზე აგებული ურთიერთობა, ანუ საზოგადოებაში არა თავისუფლება, არამედ პასუხისმგებლობაა ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება და თუ ჩვენ თავისუფლებისკენ ვდგამთ რაღაც ნაბიჯებს, ეს არ უნდა იყოს სპონტანური, ეს უნდა იყოს თანდათანობითი და იმდენი თავისუფლება, რამდენიც პასუხისმგებლობა აი ამ პრინციპით უნდა განხორციელდეს. რადიკალური, ისეთი ტოტალიტარული იდეოლოგიებისთვის, როგორც ვთქვათ, კომუნიზმი თუ ფაშიზმი, თავისუფლება თავისთავად არაფერია, თავისუფლება არის მტერი საზოგადოებისა, სწორედ თავისუფლებამ და შემდეგ კიდე შევხედავთ კეთილდღეობის ესმა ელემენტმა, როგორც ვთქვათ, კერძო საკუთრებამ, სწორედ აი ამან დაღუპა საზოგადოება, ამან წარმოქმნა კონფლიქტები, ამან შეუწყო ხელი ომებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამდენად საზოგადოების ინტერესებს უნდა ექვემდებარებოდეს ნებისმიერი ინდივიდი და საზოგადოებრივი ინტერესი არის ამოსავალი წერტილი და არა კერძოს ინტერესი, ანუ ერთობა გადასწონის ინდივიდს. შესაბამისად, თანასწორობის შესახებ ხედვაშიც კლასიკური ლიბერალიზმი გვეუბნება რომ თანასწორობა უნდა იყოს გარანტირებული ფორმალურ წესებში და არა ყოველდღიურობაში, არა პროცესში, ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ თანასწორობას ნებისმიერ დროს, იმიტომ რომ ადამიანები განსხვავებული არიან თავისი შესაძლებლობებით, ასევე მაგალითად შრომის უნარიანობით, ისინი განსხვავებული არიან, ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, რომ სუსტი უნდა დაიჩაგროს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სრული თანასწორობა უნდა განხორციელდეს მხოლოდ მაგალითად ძირითადი თავისუფლებებთან მიმართებაში, მაგალითად სასამართლოსთან მიმართებაში, არის კამათი შეიძლება თუ არა იგივე საკითხები გამავრცელოთ განათლების, ჯანდაცვის თუ სხვადასხვა საკითხებზე, მაგრამ ზოგადი ხედვა კლასიკური ლიბერალიზმში არის სწორედ ის, რომ ფორმალურად ყველანი თანასწორნი არიან, მაგრამ რეალური სტატუსი რა თქმა უნდა განსხვავებულია საზოგადოებაში. რაც უკვე თანამედროვე ლიბერალიზმში უფრო აი ამ მეორე ნაწილის გამოსწორებისკენ თუ ამ მეორე ნაწილშიც ასევე თანასწორობის ელემენტისკენ შემოდის, ისინი ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში თანასწორობას აქვს თავისთავადი ღირებულება, რადგან ის არის მნიშვნელოვანი ნაწილი საზოგადოების ჰარმონიისა, უნდა უზრუნოთ მის დაძლევაზე, ყველანაირი უთანასწორობის დაძლევაზე, ეს არ უნდა მოხდეს არავითარ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რაღაც სახელმწიფოს ინტერვენციით ან ექსპროპრიაციის ქონებით და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი გზები, ისეთი გეგმები, როგორც ვთქვათ, განათლების სისტემაში სახელმწიფოს როლის გაძლიერება, ჯანდაცვის სისტემაში, სადაზღვეო სოციოპოლიტიკაში სახელმწიფოს ჩართვა და ასე შემდეგ არის თავისთავად მნიშვნელოვანი და ღირებული. კონსერვატორი მოტივრებისთვის ამ საკითხებში მონაწილეობა სახელმწიფოს და ამ საკითხებზე საზოგადოებრივი რესურსების ხარჯვა არ არის სწორი, იმდენად რამდენადაც საზოგადოება იერარქიულია, თანასწორობა გამორიცხული, რა თქმა უნდა, ამ სახით დღეს კონსერვატიზმი არ არსებობს და თქვათ როიალიზმი, როგორც ეს ფორმა კონსერვატიზმის, რომელიც თქვათ წოდებრიობას და სხვა საკითხებს, წოდებრიობას და სხვა ტიპის სოციალურ არათანასწორობას უჭერს ხარს, დღესდღეობით უკვე არ გვხვდება მათ შორის კონსტიტუციურ მონარქიებშიც კი, მაგრამ თავისთავად მოსაზრება, სამისად იდეოლოგიური ხედვა სწორედ ამგვარია. სოციალისტებისთვის და თქვათ სოციალისტებისთვის და აი განსხვავება სწორედ საინტერესოა, რომ რადიკალურ სოციალიზმსა და რადიკალურ თქვათ მეორე ტიპის ტოტალიტარული იდეოლოგია ფაშიზმს შორის მდგომარეობს იმაში, რომ თუ სოციალიზმისთვის თავისთავად ეს განხორციელებადია თანასწორობის იდეა, ფაშისტებისთვის ეს უტოპიაა და
რჩეულობა, განსაკუთრებულობის ელემენტი, არსებობს ელიტისა და მასის ელემენტი არსებობს საზოგადოებაში და ეს ელემენტი არა მარტო საზოგადოებაში, არამედ შეიძლება საზოგადოებებს შორისაც, აი მაგალითად ერებს შორისაც კი არსებობდეს. და ბოლოს ეკონომიკასთან მიმართებაში ლიბერალები ძირთადად კლასიკური ლიბერალები ემხრობიან ბაზრის თვითრეგულირებას, თანამედროვე ლიბერალები უკვე სოციალური ბაზრის, ანუ სოციალური თანასწორობის, ანუ კეთილდღეობის სახელმწიფოს როლს უჭერენ მხარს. კონსერვატორებისთვის მისაღები არის სახელმწიფოს ინტერვენცია, თუმცა მაგალითად ახალი მემარჯვენეები, ნეოკონსერვატორები მხარს უჭერენ ბაზრის თვითრეგულირებასაც, უფრო ბაზრის თვითრეგულირებას, მაგრამ კეთილდღეობის სახელმწიფოს როლსაც აღიარებენ ძალიან მნიშვნელოვან როლსაც მიაწერენ სახელმწიფოს. განსხვავებით შორის მათ შორის წესრიგის და საერთაშორისო მშვიდობის განხორციელების კუთხესაც აქ საუბარი რა თქმა უნდა ამერიკელ ნეოკონსერვატორებზე. სოციალ-დემოკრატები თანამედროვე მხარს უჭერენ კეთილდღეობის სახელმწიფოს, თუმცა კერძო საკუთრების ინდივიდუალური ელემენტების თავისუფალი ბაზრის მნიშვნელოვანი თავისუფალი ბაზრის სისტემის პარალელში. აი საინტერესოა რომ ევროპულმა სოციალ-დემოკრატებმაც კი სადღაც 70-იან წლებში შეიცვალეს ამ საკითხზე თავისი მოსაზრება. ფაშისტებისთვის, უბრალოდ მემარჯვენე ტოტალიტარული იდეოლოგიებისთვის სახელმწიფო მონაწილეობა, სახელმწიფო კერძო საკუთრების გარკვეული მიქსი კორპორატივიზმის სახით არის გამოსავალი წერტილი, რადგან ის ემსახურება რაღაც ერთიანობის, საზოგადოების, ერის, რასის ინტერესებს და სწორედ მხოლოდ აი ამ სახით შეიძლება ემსახუროს. ეს არის ძირითადი ხედვები იდეოლოგიებისა, უფრო სწორედ ძირითადი იდეოლოგიების მრავალი ნაირსახეობა არსებობს, მათ შორის ლიბერალიზმში, ჩვენ ხშირად ვახსენით, მე აღარ გაგვიგრძელებია საუბარი ლიბერალიზმზე, ლიბერტარიანიზმზე, არსებობს ორდო ლიბერალები, ასევე კონსერვატივიზმში არსებობს სხვადასხვა მიმართულება, ახალი მემარჯვენეობის, ნეოკონსერვატიზმის და ასე შემდეგ. ასევე არსებობს უამრავი სხვა იზმი, როგორც არის ნაციონალიზმი, ფემინიზმი, ეკოლოგიზმი და მრავალი სხვა. სამწუხაროდ ჩვენ არ გვეძლება საშუალება რომ ყველა ამ საკითხზე ვისაუბროთ, მაგრამ თქვენ თუ დაინტერესდებით, უამრავი ლიტერატურის მოძიება შეიძლება მათ შორის ელექტრონული სახით, ქართულ ენაზე გამოცემული არის ენდრიუ ჰეივუდის პოლიტიკური იდეოლოგიები და თქვენ შეგიძლიათ ამ წიგნსაც გაეცნოთ დამატებით. მომავალ შეხვედრამდე.